Maisis pirul cuiras, masaul oblis, dapasebis cuire ulia rinișneba. Rogoria mati ovul driuliș roma, rar ulia chisria masaul oblis, dar am de dapasebuliaris es profesia. Am temaze visa obrot gurgeanis, piruli sageros colis, fizica matematicos, da dați revitic la sebis, am col pedagog Nino Cianturic este netet. Camar joba didima globa romona zileot, ce înscade ce mașini. Camar joba, nu găsea mai bine. Cavotana Nino, პირველ რიგში რატომ აირჩიეთ მასწავლებლის პროფესია და რატომ გადაწყვიტეთ რომ დაწყებით კლასებში ასწავლოთ? პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული და გისურვოთ წარმატება. Ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას. Მე ბავშვობიდან მიყვარდა მასწავლებლობა და ასევე მინდოდა რომ გამოსულიყავი პროფესიით ექიმი. Ეს ორი პროფესია მქონდა გადაწყვეტილი. Როდესაც სკოლა დავამთავრე, მე ჩავაბარე სამედიცინო უნივერსიტეტში. Ორ სამედიცინო უნივერსიტეტში ერთად სწავლობდი, ჯავახიშვილის უნივერსიტეტში და ასევე ჯავახიშვილის სამედიცინო უნივერსიტეტში, სამკურნალო ფაკულტეტზე. Შემდეგ შევქმენი ოჯახი და რაღაც ოჯახური მდგომარეობის გამო, რაღაც პირობების გამო გადავწყვიტე რომ სწავლა გამეგრძელებინა პედაგოგიურ უნივერსიტეტში, ფიზიკა მათემატიკის ფაკულტეტზე. Და გადმოვიტანე საბუთები და რადგან ორ უნივერსიტეტში ერთად მქონდა ნასწავლი, ამიტომ დამსვეს მესამე კურსზე. Განსხვავებული საგნები ჩავაბარე და შემდეგ უკვე მაგისტრატურა გავიარე და ასე გავხდი ფიზიკა-მათემატიკის მასწავლებელი. Მუშაობდი პირველად მესამე საჯარო სკოლაში. Და გავიარე ეგრეთ წოდებული მაშინდელი მასწავლებელთა სასერტიფიკაციო გამოცდები და როგორც აღმოჩნდა პირველ საჯარო სკოლაში საჭირო იყო დაწყებითი საგნების მასწავლებელი და ამიტომ ასე მოვხვდი პირველ საჯარო სკოლაში დაწყებითი კლასების მასწავლებლად. Თუმცა არასდროს არ მინანია ჩემი გადაწყვეტილება რომ აი დავთმე თქვათ ექიმობა და გავხდი მასწავლებელი. Და საინტერესო ისტორია ქონია და საინტერესო ასევე ორ უნივერსიტეტში რატომ ჩააბარეთ ერთად? Კი, რატომ ჩააბარეთ ერთსა და იმავე ფაკულტეტზე? Ერთსა და იმავე ფაკულტეტზე არ ვიყავი. Პირველად სწავლობდი ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, ეს იყო ფუნდამენტური მედიცინა, მაგრამ როგორც შემდეგ გავარკვიე, ეს აი პირდაპირ სამკურნალო საქმე არ იყო და მე მინდოდა უფრო ისეთი ან რაღაც თერაპია ამერჩი, ან კარდიოლოგია ამერჩია, შემდეგ უკვე რეზიდენტურის გავლის დროს და პარალელურად ჩავაბარე უკვე სამედიცინო უნივერსიტეტში, სამკურნალო ფაკულტეტზე. Ახლა ვისაც აქვს არჩეული სხვა პროფესია, ან დაამთავრა სხვა მიმართულებით უნივერსიტეტი, მათ ურჩევთ რომ აირჩიონ პედაგოგობა, შეძლებენ ამ პროფესიის დაუფლებას, რთული ხომ არ იქნება? Იცით რა არის, პედაგოგობა ზოგადად ისე არის, რომ სულიერად უნდა იყო მასწავლებელი. Თუ არ გაქვს სულში, აი განსაკუთრებით ბავშვების სიყვარული, ნამდვილად გაუჭირდება მასწავლებელს რომ იყოს პედაგოგი. Ძალიან გაუჭირდება. Ეს შეიძლება იმუშაო, შეიძლება იყო კარგი სპეციალისტი, აი როგორც საგნიდან გამომდინარე, კარგად იცოდე შენი საგანი. Მაგრამ კიდევ პედაგოგობა სხვა არის უფრო, აი სხვა. Ხაი, რთულია მასწავლებლის ურთიერთობა მოსწავლეებთან. Მე მაგალითად არასდროს არ გამჭირვები, აი იმიტომ რომ ჩემ საქმეს სიყვარულით ვაკეთებ და ძალიან მიყვარს ბავშვები. Აი მინდა აღნიშნო რომ მე ერთი შვილი მყავს, ერთი ქალიშვილი მყავს და იმის იქით მართლა გულწრფელად ვამბობ რომ როგორც და აი ჩემი შვილები ისე მიყვარს ყველა მოსწავლე და აი ეს სიყვარული არის მთავარი. რასაც სიყვარულით გააკეთებ, ის აუცილებლად კარგად გამოვა. Თითქოს მარტივი პროფესია მასწავლებლობა, თუმცა ჩემი წარმოდგენით საკმაოდ რთული და საპასუხისმგებლოა. Რა შრომას დებს მასწავლებელი გაკვეთილის ჩატარების დროს? Კი, რა თქმა უნდა, გარედან შესაძლოა ასე შანს, რომ მარტივია ერთ შეხედვით, მაგრამ საკმაოდ რთულია. Რაც არ უნდა განათლება ქონდეს და რაც არ უნდა მომზადებული იყო წინდაწინ მასწავლებელი, აუცილებლად საჭიროა არის რომ ყოველი გაკვეთილის წინ შემზადებული შეხვიდე კლასში. Იქ რამდენი 20 თუ 30 ბავშვი არის ხომ გაკვეთილზე? ყველა ბავშვი არის ინდივიდუალური და ყველა სჭირდება ინდივიდუალურად მიდგომა. Ანუ ფსიქოლოგიურად
Argi pedagogie este tot aici zălia naicărcio și vermovacte am amas magram mai înse zogada de auzile blat care de vreun. Ai deh care rogori gîndo da trag apeli gau. Tan tu audat vin me misa bazi pedagogi da picrob ditru ai me tu gafte bi pedagogi mi dară mis naire viuan mazeu cătesi. Ei mem audat misa bazi pedagogi ce mi clasis chem zvaneli gau esma da. Oltis mîndodarom misnairi opili gavi. Tumtai xlau cu scua guara ducure. Dro arcer de bădro midis da auzile beliari. Srom mas aule beli. Oltis aitulile be bisadmi. Da si xle bisadmi. Igos mza auzile blat. Cuela si xle unda migos. Es mod astuar mod as mere ca mai gada xasha astui. Tunda gada pasep samasta. Auzile beliari. Srom auz cosi xle spechi. Mîi domram titam ბავშვებიც თაობაცი ცვლება და სულ სხვანაირები არიან ახლა. Ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მასწავლებელი იზრდებოდეს, აუცილებლად სწავლობდეს თვითონაც, მე რა რომ მასწავლებელია, ჩვენ სწავლობთ ყოველდღიურად და ამ სიახლეებს და ნერგავთ მე უკვე საკლასო ოთახში. დიახ, აი ასევე მაინტერესებს, როგორ უდგებით ხოლმე იმ მოსწავლებს, რომლებიც კარგად ვერ სწავლობენ, აი რა მიდგომა გაქვთ მათთან, რომ ისინი დაეწიონ წარმატებულ მოსწავლეებს? Კი ბატონო, აი სწორედ ეს ინდივიდუალური მიდგომები და ეს დიფერენცირებული სწავლება აი მაგას განსაზღვრავს და მაგიტომ არის რომ ასეთი მოსწავლეებისთვის ვიმუშაოთ. Რა თქმა უნდა, დამატებითი მასალები მაქვს ისეთი, რომ ის ბავშვი ვერ ცხვდება გაკვეთილზე მე იმას რას ვაძლევ, რომ არ იყოს აი გარიყულად არ იგრძნოს თავი სხვა ბავშვებისგან, ჩვეულებრივ მუშაობს ისიც, იმას თავის სამუშაო მასალას უდებ და ის მუშაობს ისე და თუ არიან ახლა მოსწავლები რომლებსაც თითქოს აი არა ინტერესებთ რაღაც უფრო ქცევითი დარღვევები აქვთ რაღაც მართვა ჭირს იმ ბავშვებთან ასეთი ბავშვებთან უფრო აი თამაშით და უფრო სახალისო აქტივობებით ასე ვთქვათ შემოვასწავლით კონკრეტულ თემას. Მე როგორც ვიცი, თქვენ სულ ცდილობთ რომ განვითარდეთ, ცლად მოგვიყევით თქვენ შესახებ რა წარმატებებს მიაღწიეთ. Didi madloba, კი ვცდილობ ზოგადად რომ არ ჩამორჩეს სიახლეებს და როდესაც მუშაობა დავიწყე მე მესამე საჯარო სკოლაში ძალიან კარგად მახსოვს რომ მაშინ 17 ლარი მქონდა ხელფასი, ვიყავი დამოუკიდებელი კლასის ხელმძღვანელი და როდესაც მასწავლებლების სასერტიფიკაციო გამოცდა შემოვიდა მე არ მქონდა პირველ წელს უფლება რომ ჩამებარებინა, რადგან არ მქონდა სამუშაო გამოცდილება. Მეორე წელს უკვე მოიხსნა ეს სამუშაო გამოცდილების მოთხოვნა და შემდეგ უკვე ჩავაბარე სასერტიფიკაციო გამოცდა. Გადმომიყვანეს შემდეგ პირველ საჯარო სკოლაში, აქ განვაგრძე დაწყებითი კლასების მასწავლებლად მუშაობა და იმას მერე დაიწყო უკვე ჩემი ასე ვთქვათ წარმატებები და წინსვლა. Ჯერ უფროსი მასწავლებელი ვიყავი, შემდეგ უკვე ჩავაბარე მეორე სასერტიფიკაციო გამოცდა, ასევე მესამე სასერტიფიკაციო გამოცდა, ჩემი საგნებიდან გამომდინარე ეს არ მიჭირდა. Ახლა ვაპირებ კიდევ რომ კიდევ ერთი სასერტიფიკაციო გამოცდა ეგრეთ წოდებული ჩავაბარო, იმიტომ რომ რა ვიცი, მაინც მიყვარს რომ საკუთარი თავი გამოვცადო. Ვიყავი მონაწილეობდი ბევრ სხვადასხვა პროექტში 2015 წელს გავიმარჯვე პროექტში ითვინინგი და ჩემ ორ მესამე კლასელ მოსწავლესთან ერთად ვიმყოფებოდით ბელგიაში ქალაქ ბრიუსელში დაჯილდოების ცერემონიაზე. 10 დღე დავყავით იქ ჩემს მოსწავლეებთან ერთად, უამრავი კონფერენცია და სემინარი მოვისმინეთ და შევიძინეთ ახალი ცოდნა, ახალი პარტნიორები შევიძინეთ, ეს ევროპული პროექტი არის. შემდეგ უკვე ჩამოსული იყო
am proiectis chemzvaneli italieli batoni Ricardo, asevi Azerbaijani dani qven chemi kolegebi chamosulebi da chem skolastan undodat memorandumis gaformeba, rom es Bakosa da Gurjan shoris qopili qo skoleb shoris gatsliti programebi. Şemde cu care agat sase vigrizeni ro agat scoli sivrci arm opni de caz scola şi tsuad tsuad proiect efşe vig avi chartuli magram mai tsrat om agat ideu mindo da ufros tsuad amitam isa nacher tchelat romi ca trainer tas scola ats xadeb da concurs da mi vigre trainer tas scola şi concursi monatile oba da gavi are ramdeni metapi ani gamotda şemde ca aseve traininge bi gadam zate bi da gaufti masabelta gantare biseronul centris traineri bi avem mileniumis fizikis traineri aseve matematikis traineri profesiuli unare bi traineri ახლა უკვე ორი წელი არის, აქაც კონკურსი გავიარე და მოხდი, იცით ალბათ რომ ინერგება უკვე მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმა, შეიცვალა ეროვნული სასწავლო გეგმა და ახლა ვარ უკვე კახეთის რეგიონში, კურიკულუმების განვითარებისა და დანერგვის ექსპერტი მათემატიკის მიმართულებით. როგორ მიხარია რომ ასე წარმატებებს მიაღწია და ალბათ იმიტომ არის ძალიან დიდი მოთხოვნა ხოლმე პირველ საჯარო სკოლაში რომ პირველ კლასში თქვენთან მოიყვანონ ბავშვები და არა მარტო თქვენთან სხვა მასწავლებლებთან ერთადაც და ეს ჯილდოები ალბათ გეხმარებათ თქვენ. Adres დაფასებული არის თუ არა მასწავლებლის პროფესია? Იცით რა არის, ადამიანს საერთოდ რაც მეტი აქვს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ როგორ წეღან აღვნიშნე, იმ 17 ლარიდან, როდესაც მაშინ მქონდა ის ხელფასი და ახლანდელ ხელფას, ახლა უკვე ვარ წამყვანი მასწავლებელი და კიდევ უამრავი სხვადასხვა ჯილდოს და სერტიფიკატის მფლობელი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია არა მარტო ეს ფინანსური ანაზღაურება, აი ეს სახელი, ეს ბავშვების სიყვარული და ეს რა თქმა უნდა დაფასება არის და თუნდაც ანაზღაურებასთან დაკავშირებით თუ ადრინდელ დროს შევადარებთ, რა თქმა უნდა რომ ამ ხრივაც დაფასებული არის. Აი სულ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, რაც ჩემი შრომით და ვამაყობ მე ამით, რა აი მართლა გულწრფელად რომ ჩემი შრომით და ღამეების თევით რომ აქვს მიღწეული მე ეს ყველაფერი. მე ისე აი არავინ არ წამიყვანდა ვთქვათ ბრიუსელს არ მანახებდა, ასევე ვიმყოფებოდი როგორც ფიზიკის ტრენერი ცერნში, შვეიცარია, საფრანგეთში. ეს ყველასთვის საოცნებო ადგილი არის და განსაკუთრებით ფიზიკოსისთვის კიდევ. მიღებული მაქვს ეროვნული და ევროპული ხარისხის ნიშანი და ამას რა თქმა უნდა ეს ყველაფერი თუ არ იქნებოდა მასწავლებლის დაფასება, ამ ყველაფერს ვერ მივიღებდი მე. Diac, ძალიან მიხარია, რომ ასე წინსვლას მიაღწიეთ, ასევე სამაგალითო ხართ თქვენ მოსწავლეებისთვისაც. Დიდი მადლობა. Და საინტერესოა, რას ურჩევთ იმ ახალგაზრდებს, რომელთაც სურთ რომ გახდნენ მასწავლებლები? წინ რა გზა, სირთულეები ელოდებათ მათ? Იცით, დღევანდელ ახალგაზრდობას რატომღაც არ სურს რომ იყოს პედაგოგი, გახდეს პედაგოგი. Არ თითქოს ბოლო დროს უფრო პოპულარული გახდა. Კი, ალბათ შესაძლებელია ესეც, მაგრამ სტატისტიკურ მონაცემებს თუ გადავხედავ, არ არის განსაკუთრებით ისეთი აი სტემის საგნებში არის ზოგადად ასეთი გასაჭირი რომ არ სურთ. Მაგრამ მე მინდა რომ გულწრფელად უთხრა ახალგაზრდობას რომ ძალიან დიდ სიყვარულს გაჩუქებთ ბავშვებთან ურთიერთობა. ძალიან ბევრ რამეს ვსწავლობ მე თვითონაც ყოველდღიურად აი იმ ბავშვებიდან და თუ კი გაქვთ იმის სურვილი, პატარა იმ ცირედი სურვილი მაინც ის და ან ორჭოფობთ იმაზე რომ გავხდეთ თუ არა პედაგოგი, გადადგით ეს ნაბიჯი და აუცილებლად იქნებით კარგი პედაგოგი. მე ძალიან მიყვარს ჩემი პროფესია და აი ზოგადად ეს ბავშვები ნამდვილად აი მაცოცხლებენ და ჩემი სიცოცხლის წყაროები არიან. Დიდი მადლობა რომ ჩვენი სტუმარი იყავით, მე წინსვლას და კიდევ და კიდევ წარმატებებს გისურვებ. Ჩვენი სტუმარი იყო გურჯანის პირველი საჯარო სკოლის ფიზიკა-მათემატიკოსი და დაწყებითი კლასების წამყვანი პედაგოგი ნინო ჭანტორიძე.